Hayır, çok büyük zarar bir yarı da bir ismini Marta Dibulbaş'ta. Dasavletiden, Avusavletiden, es soplis bzola ahtis cinamdek. Dagan ahtis, keşmarite biz natare beli, aunce, kueganaze, are, uplis mea dasa, da putzne boli, eglesia, oțikulebs, savnebaze, situaze, tradiciaze, Хотя сакартвело историјата што мата да пева на исиц ам соплио што би спузолис арена ис ертерти а без да тикне бар сербети да умете што мора да шија русети а себе ти дис не хешко ши попева чен ни амоцана ис веќе друга мисате што ми го там სიჭრილის პოლიტიკური თუ რელიგიური რაც შემოიჭრა საქართველოში, მეცადოთ მოვიციოთ ის ძალები და მოახდინოთ მათი კონსულტაცია, რომელიც ერის თვითმყოფადობას, მის გადარჩენას, ყველა თავსაჭირის დემოგრაფიული, ეკონომიური, პოლიტიკური ემსახურება. და ეს შესაძლებელი ისე და ისე, ჩვენ ის თუ გამოცდილებით გამომდინარე, მართლა ეკლესიასთან ერთობაში. ეკლესია, ისეს რაც არის, ჩვენი უწმინდესის მოღვაწეობა წლების მანძილზე სწორედ ამას ამტკიცებს, რომ უწმინდეს შეეძლო დიალოგი ყველა ხელისუფლებასთან. კომუნისტური რეჟიმი იყო, ატმოს ზვიადის ხელისუფლება იყო, შევარდნაძის იყო, სააკაშვილის იყო, დღესაც. Და ყოველთვის იყო დიალოგი, მაგრამ იყო შემოთავაზება უკეთესობის. ერისთვის ეს ჯობია, ეს უკეთესია. Და ხშირად აღიქმოდა ეკლესია, როგორც დაპირისპირებული ხელისუფლებასთან, ოპოზიციაში მყოფი და სიამოვნებით ეს კონტესტამობდა, რომ მე უკეთეს გთავაზობ. მე კი არ გევზით, მე თქვენ წინამდე გავარდ. ჩვენ ვართ ღვთისა და ერის მხარეზე. აი ეს ერთობა ნამდვილად ჩვენი ისტორიული თუ შევძეთ ამის ეს განხორციელებას, ხორციელებას, ამიტომ ეს იქნება საწინდარი ჩვენი გადარჩენისა ამ დიდ ბრძოლაში. მსოფლიოში არის ძალიან სერიოზული დაპირისპირება, ეს სხვადება, მაგრამ ჩვენ ჩვენი ფტკივა და ეს ტკივილი არის გაცილებით უფრო სერიოზული, ვინაიდან ნათქვამი სიტყვა, რომ ჩვენ გადავრჩებით, შევხედოთ ჩვენს დემოგრაფიას და თუ გადავრჩებით, მითხარით, რა საშუალებით გადავრჩებით. მარტო სიტყვის თქმით გადავრჩებით, ჩვენ არაფერი არ მეშველებით. რამ გამოიწვია ეს, თუ ჩვენ სერიოზულად არ გავაანალიზებთ, ვერ გადავრჩებით. რატომ არის ასეთი გაუსაძლისი პირობები და ვინ შექმნა ეს პირობები, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ეს შექმნა ყველა ხელისუფალმა, რომელიც იყო საქართველოში. გამსახურდია შევარდნაძე სააკაშვილმა და იგივე გრძელდება დღეს. ჩვენი წინაპრები იღწვიან საქართველოსათვის, მაგრამ ჩვენი დღევანდელი ხელისუფალნი და პოლიტიკოსები იღწვიან საკუთარი ჯიბისათვის. და ეს არავის არ უნდა დაგვავიწყდეს. აქ როგორც კი კაცი მოხდება ხელისუფლებაში, იმ წუთას იწყება ლაპარაკი, აი ისეთი როგორიც თქვა გუბასამიკიძე, სატელეფონო საუბრის დროს ზუსტად ისეთი მიდგომა, მე ვიყავი ამ ხელისუფლებაში, იმ ხელისუფლებაში და საერთოდ სულ ხელისუფლებაში ვარ და ვიცი ვინ არის და რა არის ეს. იმ სააკაშვილმა შემოიყვანა სექტები და აი ეს ფეთხულა გულები თულა არ ვახსენე, იმიტომ რომ მას ეს ფეთხულა გულები არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, არის მილიარდები და მან და სააკაშვილმა გამოძებნეს საერთო ენა. რით იძებნება ეს საერთო ენა სააკაშვილისთვის? ფულით? ან რეზოლუცია მივიღოთ, ან რაღაც ჯგუფი ადამიანების გამოიყოს აქედან, რომელიც შეესდება ხელისუფლებასთან მისვლას და ამ საფრთხეების მათთვის ასე ვთქვათ წინ დალაგებას. დიდი მადლობა, ბატონო. იქნება და ისმენს ის კაცი, იქნება და მზადარი რაღაცნაირად, ესე იგი ეს პრობლემები განხილული იყოს ჩვენთან ერთად და რაღაც ესე იგი თუ აი ხატო უნდა ვიკითხე ერთ რაღაც. ბოდის ეს გლობალიზაციის ცუნამი ბოდის და ყველაფერს ემუქრება წალეკით. ხო აუცილებელია ჯეფირები. პირველი ხელისუფლებას ეკეოვალება ამის გაკეთება.
Пусть я ровно дали, я сам уже мотивировал. А мы дом, шевак струнут, хрен лишь ублядался, я сами виси валды были. И да, мы валды были, гаак, это скетили, мы за гаак, это скетили.